გამარჯობა ჩემო მეგობრებო. ყველას გისურვებთ ბედნიერებას და სიმშვიდეს. სიმშვიდეს, რომელიც ჩვენ ქართულებს ნამდვილად ჭირდება ახლა. ვერ იქნება სიმშვიდე, რაც ახლა ხდება საქართველოში. ეს საზღვარგარე ერთმორწმუნე მეზობელი ამდე შეურაცხყოფა და ამდე არასამართლებრივად გეცევა და ძალიან ძნელია სიმშვიდე შეინარჩუნო, მაგრამ ძალიან ძელი ბრძოლა გვიწევს. Რთულად იქნება ეწოლა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამას ყველაფერს გადავლახავთ. მე მინდა დღეს ცოტა ისეთ თემა შევეხო, რომ ცოტა გადავერთოთ ამ დაძაბულობისგან და ჩემი 10-15 წუთიანი ვიდეო ამის საშუალებას გონი მოგცემს. თემა ისეთი, რომელიც ყველამ იცის, მაგრამ არ იცის ზოგი შესინი ამაზე ილაპარაკოს, რომ ცოტა საშიშია, მე არაფერი საშიშია, კარალი ნუ ყველამ ეს ყველაფერი ეს იცის. დავიწყოთ, რაზე ახლა ლაპარაკი? ცოტა ისტორიაში ჩავიდეთ. ხო, დავამატეთ, რომ ახლა მე ვიმყოფი არიზონის შტატში და გადავეკიდე ამ არიზონის შტატს, მაგრამ მართლა ისეთ საინტერესო თემას მინდა შევეხო. ახლა გადავიდეთ ისტორიაში, ამერიკა რო აღმოაჩინეს ევროპელებმა, ყველას მორგოდა აქეთ ეს ავანტიურისტი ტიპები, სიმდიდრეზე დახარბებული ადამიანები, რომ გაიგეს, რომ არის ახალი კონტინენტი და სადაც არის ძალიან ბევრი სიმდიდრე, განსაკუთრებით ოქრო და ძვირფასი მეტალები. ვინ ჩამოდიოდა მერე ევროპაში, ჩაქონდათ ეს ოქროები. ოიცით, როგორ არის ადამიანი, რო დაინახავს სადაც არის სიმდიდრე, ყველა იქით მიირბის. Და გავიხსენებ ერთ-ერთ ლეგენდარულ პიროვნებას, კორტეს, ყველამ კარგად იცით, რომელმაც ერთ-ერთი ძალიან საზღარი დამპყრობი იყო ესპანელი და დაიჭერდა ხოლმე ამ ადგილობრივ მკვიდრებს, ინდიელების ბელადებს და გამოსაწყისში ითხოვდა ოქროს და ამ საწყან ის ერთომელებს, ასე ვთქვათ, ის ნათესავებს და მეგობრებს, თუ რა ვიცი, ვისაც ის ხელმძღვანელობდა, მოჰქონდათ მილიონი, ძალიან ბლომად ოქროს მეტალები. რა ვიცი, თითქოს ლეგენდაა, მაგრამ ისტორიულად ყველა ამას იხსენებს და ფაქტიურად ალბათ მართალიც არის რა. და ვინაიდან ახლა მე მიწევს ბევრი აქსიარული, ძალიან უნდა ვფიქრო, ხო, ამ თემს რო უყურებ, საიდან მოქონდათ ეს ოქროები და მეტალები და ეს თები, ახლა ჩვენ თავად სადაც ბევრი თებია, მაღალი თები, ზოგი წითელია, ზოგი ყვითელია, მე დავინტერესდი და თუმცა მართლაც ყოფილა მეტალები ძალიან სავსე და მეტალების მოპოვება, განსაკუთრებით ოქროს მოპოვება, ანუ სხვადასხვა მეთოდებია, ხო, ზოგი წყალს მოყრება, ზოგი ჩანჩქერის დაგმა, უმეტესობ არის მიწაში და ასე ვთქვათ ნიადაგიდან გამოყავთ ხოლმე ეს ძვირფასი მეტალები. და მინდა რომ აი ამ თემთან მივიდე და პატარა ექსპერიმენტი გავაკეთო და მე იმასაც მოვყვები, რა არის საჭირო, რომ ადამიანმა დაიწყოს ამ მეტალების მოპოვება, განსაკუთრებით ამერიკაში. ხო, ერთი მინდა კიდე დავამატო, რომ აი განსაკუთრებით ყოველთვის გზის პირას ან არის ასეთ ამფულის ობიექტი. მე თავიდან მეკუნა, რომ ეს ყოფილა თქვათი ცხოველი არ გადმოვიდეს ან გზაზე და დაფხოლება, ნუ ესეც არის, მაგრამ მთავარი ყოფილა, რომ ეს არის აი ვნახეთ, სულ ობიექტია, რომ იქით არ უნდა გადმოხვიდეს, ეს კანონის დარღვევაა. ესე იგი ვიღაცის საკუთრებაში ეს მიწა. ახლა შეიძლება პოლიციელები არ დაგადონ რაღაცა, მაგრამ პოლიციელი მოვა და აუცილებლად შენიშნავს გეტყვის და ეხა თუ გაჯიუტგი და არ დათანხმდი ახლა დაგახე. ეს მე წავიკითხე ეს ამბები და გავიგე. ნუ წავიდეთ ახლა თებთან მივიდეთ, სადაც არის ეს ფერადი თები და იქ გავავრცელო ჩვენი ასე ვთქვათ საუბარი. ატე არის ძალიან მშრალი, ასე ვთქვათ, აქ პროდუქტები და ხილი და ასეთი რაღაცები არ მოდის, მაგრამ ძალიან ბლომად ქარხნებია და მაცხოვრებლებიც კარგად ცხოვრობენ. ძირითადად ეს არიან მეშახტეები, რომლებიც დასაქმებულები არიან ამ ნიადაგის მოპოვებაში. ნიადაგი საკმაოდ მდიდარია ყველანაირი მეტალებით, წიაღისეულით და ნახეთ, ამბეგ ეს ცოტა ცისპირიდან ცოტა შორს არის ეს ქარხნები, მაგრამ მუშაობენ. თვითონ არიზონაში ცხოვრება საკმაოდ ძიმია, იმიტომ რომ ზაფხულში ძალიან ცხელა, ზაფხულში ძამთარში ცივა, მაგრამ ბევრი წარმოებებია საკმაოდ.
ჩვენ და ჩვენ მოვიპოვეთ ოქროს ჩვენებური გზით. მოვედით არიზონის სინდიდრესთან, ოქროს მთებთან, პირდაპირ ამ სიტყვის ნიშნობით. ნახეთ რა ფერებია, წითელი, ყვითელი. ნებისმიერი გეოლოგი გეტყვის, რომ ასეთი ფერები თუ აქვს ქანებს, ესე იგი შიგნით არის ძალიან ბევრი ქიმიური ელემენტი. ეს წითელი მენდელეევის ტაბულა. სიტყვით ოქროს მთებში დავცურა. მთებში და სინდიდრეში. ზოგი მეტყვის ახლა, რომ რას გული არ გიფანცხალებს, კაცო, მიდი რაღაცა გააკეთე. მოიპოვე ოქრო, რაღაცა იმოქმედე. მაგრამ სამწუხაროდ არ გამოვა ეს, იმიტომ რომ არის ბიზნესი და ამას მე ცოტა ხანში გეტყვით. მთავარია ვიპოვოთ ადგილი და ჩვენი ექსპერიმენტი გავაკეთოთ და მოვიპოვოთ პატარა-პატარა ოქროს პატარა ნაწილაკი, რომელიც ამტკიცებს, რომ ეს მთები საკმაოდ მდიდარია ძვირფასი მეტალებით. როგორც იქნა ვიპოვე ეს ადგილი, სადაც უნდა გავაკეთოთ ეს ჩვენი პატარა ექსპერიმენტი, მაგრამ სამწუხაროდ აგენ მივადექი ღობეს და ვინაიდან არ მიდა კანონი დავარღვიო და რაღაცა შარს ავეკიდო, უნდა მოვიფიქრო. ეხა ფაქტიურად ეს ტერიტორია უკვე არის სხვისი. იქით რო გადავიდე, მე ფაქტიურად კანონს ვარღვევ და სასურველი არ არის. თან არც მინდა რომ შემამჩნიონ, იმიტომ რომ ჩვენი მოქმედება ექნება არაკანონიერი, მაგრამ ისევ არ ახლა აჟიტირებული, რომ მაგი უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. მანჰეტენზე არის ასეთი მუზეუმი ოქროს მომპოვებელები, როგორი პოულობდნენ ოქროს. და ეს გამოცდილება, ანუ ძალიან მარტივია რა, ეს მიწა უნდა გადმოყარო და გარკვეული შემდეგ ცოტა შეიძლება სასაცილოც იყოს, მაგრამ აი დარწმუნებულია შედეგი გამოვა. სასურველი იყო ეს კინისის ფონდა და ტაშტი. აი ესეც გამოვა. ჩავყაროთ ეს მიწა, ბარი არა მაქვს. ეხლა ეს უყურეთ, აი წყილავს მიწაზე. წარმოიდგე ხა, მე რომ მაგნიტი მქონდეს დამავიწყდა. აი მიიწება, აი ხედავთ უყურე. მე ხედავ აი წრი, აი ყურე ეს რკინის ნაწილებია, ფაქტიურად მთელი მიწა ემით არის. რკინის ელემენტებია სუ. პატარემაში ჩავასხი, ეს ქვიშა ჩავყარე, დავასი წყაი და ვიწყებ აი ესეთი მოძრაობას. ალბათ კინოებშიც დანახი გაქვთ. ეს საკმაოდ დიდი ძნელი პროცესია. ზოგიერთი ეცინება კიდევაც ახლა ზოგიერთს, მაგრამ ნამდვილად ასე ხდება. ეს დინარეებთან დადვილია, იმიტომ რომ დინარეებთან წყალი რო არის ბლომად იქ დიდი რაოდენობით მოდის და ეს ყველაზე მძიმე სამუშაო პროცესია. ახლა ვიმოძრავებ და ეს რამდენიმე მოძრაობას რო ახლა დრო არ დავკარქოთ, ეს გავაკეთებ. საათი ვატრიალე და რა ვიცი ახლა ვიდეოზე ჩანს თუ არა, მაგრამ მე ვხედავ, აი პატარა-პატარა ნაწილაკებია. დიდი ნამდვილად არ არის, მაგრამ ისე უნდა შევეცადო. ამას უნდა დიდი ხანი. აი ბჭინავს ახლა რაღაც ოქრო, აი პატარა რაღაც სასწაული. სამწუხაროდ მიკროსკოპი რომ მქონდეს, გაიქნებოდა. აბა კიდევ ცადოთ. დავიწყოთ ისე. თქვენ 2 საათია ვტრიალე და ვერ მოვითმინე, აი ცოტა დიდი მასე გადავიტანე და აიგე, აი პატარა პატარა ნაწილი, აი ნაწილაკი რომელიც წინავს, აი უბრალოდ რაც არის, აი მილიგრამიც არის. აი ეს არის ის. ეს 2 საათი მომიერ აი ეს ნაწილაკი რომ მეპოვა რა. აი მოიდგინე. ნუ ეხლა ასე თუ ისე ექსპერიმენტი ჩავატარე და შეიძლება ეს ოქროც არ არის, მეტალი არის, მაგრამ ძვირფასი იქნება რა. ეხლა ეს მოპოვება, ასეთი მიწის მოპოვება, კიდევ არის ასე საშუალება, წამომეღო ასეთი, იყიდება ყველგან ასეთი ავტომატური, აი ბომბებს რო ეძებენ ხოლმე, მინემოტეს რუსულად, იმით მეპოვა და ის იმით დამეწყვა გზებ. მაგრამ მთელი უბედურება ის არის, რომ მე ეხლა ვატარებ ასე ვთქვათ კანონს ვარღვევ. ეხა შეიძლება არავინ არაფერი არ მითხას, მე 2-3 საათში ვიღაცა დამადგეს, უბრალოდ პოლიციელი და მომთხოვოს ნებართვა. ეხლა რატო არა აქ ამას აზრი? ეხლა აი წარმოიდგინე ეს ნაწილაკები რომ მოაგროვო, ასე თელი საათები უნდა დახარჯო ამას.
ვთქვათ, მოაგროვე, ვთქვათ, აჰა, 5 გრამი, 10 გრამი სიტყვაზე. მე სადღაც ხომ უნდა ჩააბარო. სადაც კი მიხვალ, იქ უკვე დაფიქსირდები, რომ პირველი კითხვა საიდან მოიტანე. ეტყვია, საიდან მოიტანე, ვერ ეტყვი, სადღაც ვიყო ლიცენზია და უყვისიო დარღვევა. ამიტომ აზრიც არა. აზრი ექნება, შენ თუ გაქ ლიცენზია. აი, ლიცენზია უკვე სხვა თემა. კანონმდებლობაში წავიკითხე. ესე იგი, აქეთ გამოვედით შტრიჩი და ცოტა მოვისუნთქე რა. მასა კარგი. ესე იგი, ლიცენზია რო აიღო, კანონმდებლობაში წავიკითხე, არიზონის კანონმდებლობაში, ლიცენზიაში უნდა გადაიხადო $500,000. ესე იგი, 900,000 დოლარი. თან გაძლიერონ 1 წლით. აი, მომიცხვით 1 წლით. იღებ ამ ნებართვას. მამერე მიდიხარ, ხო გინდა ეს სადღაც ხომ უნდა ამოიღო, თქვა მიწა. ვიღაცასთან უნდა მიხვედე, ვის მიწის პატრონია, ან იყიდონ თუ არა დაყიდონ. თუ ფული არა გაქვს აყიდელი, მაშინ უნდა იჯარით აიღონ ან ქირით. იმას ხომ უნდა გადაუხადო. მერე უნდა დაიქირავო მუშები და აიყვანო, რა ქვია მას, ტექნიკა, რომელიც ძვირია და ერთ წელიწადში ლიცენზიას გითავდება. ეხლა წარმოიდგინე, ამ ხელა ფული ჭირდება. თან მითუმეტეს ამ მიწაზე მომუშავე ოქროს მომუშავე ტექნიკა საკმაოდ ძვირია. თან შეიძლება ან მოგცენ ნებართვა, ან არ მოგცენ, ვიღაც გუბერნატორის ნებართვით თუ არ ჩათვალეს ეს საჭირო, შეიძლება არც მოგცენ. ოქრო არის საკმაოდ ბევრი, ბევრი მეტალი, აი ეს მთები ყველაფერი და ამერიკა უფრთხილდება ამ თავიანთ სიმდიდრეს. და თუ დაშჭირდება სახელმწიფო უკვე ამას მოიმოქმედებს. რა ვიცი, ვისაც უნდა ოქროს მოძიება, აი ესეთი კანონებია აქ ყოველ შემთხვევაში არიზონაში და ამერიკაში. დიდი ფული არა, დიდი ფულია, მაგრამ რო დაფიქტე ფაქტობრივად კაზრეთში და მე რომ მახსოვს ავსტრალიელები რო ჩამენ 15 ნამდვილად სიხდიდნენ მგონი 50 მილიონს რო ეყიდა და ჩვენებმა მიიყიდეს ეს ამოიღეს ალბათ ფული. Ну ფაქტობრივად რა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ესე იგი მგონი 100 გრამი ოქრო რო მოიპოვო 10 ტონა მიწა უნდა დაამუშაო. აი ესეთი თემაა. რა ვიცი, ვინ როგორ. Ну ერთ სიტყვით წავედით, გავაგზავნოთ ჩვენი გზა. ასე თუ ისე რაღაცა გავიგეთ. ვისაც უნდა ოქროს მოპოვება. არიზონა. მაკენას ოქრო, მახსენდეთ. კარგად, მომავალში ხვედრავთ.